გოსები დიდი მადლობა ბატონო მოგესალმებით. პირველ რიგში ჩვენ უნდა დავიწყოთ რაგბის მატჩთან დაკავშირებით, რომელიც უნდა გაიმართოს 27 თებერვალს საქართველოსა და რუსეთს შორის და გავრცელდა ინფორმაციები იმასთან დაკავშირებით, რომ ეგრეთ წოდებული რადიკალი აქტივისტები აპირებენ, რომ მოაწყონ რაღაცა პროვოკაციები, რითიც პრინციპში ცნობილები არიან ისინი. Ჯერ მოდით უშუალოდ აი ამ ფაქტზე და ამ ინფორმაციაზე ვისაუბროთ, ზურა თქვენგან დავიწყებ. Da, შემდეგ უშუალოდ იმ ადამიანებზე ვისაუბროთ, ვინც აპირებს აი ამ რაღაცა პროვოკაციების მოწყობას. Აბა, რა ინფორმაცია არის ეს მაინტერესებს. პირველ რიგში მოგესალმებით ბატონები, მივესალმები მაყურებელს და მსმენელს. Რაც შეეხება ინფორმაციას, რომელიც დღეს მე დილით გავაჟღერე, ეს არ არის თქვათ დღევანდელი და გუშინდელი, როდესაც თქვათ დაინიშნა ეს რამდენიმე დღით ადრე და პერიოდით ადრე ამას გულისხმობ. Დაიწყო ნენა მუსირება ამაზე რმა და სოციალურ ქსელებს რომ გადავხედოთ და ზოგადად სივრცეს სხვადასხვას ჩვენ ნახავთ იქ მოწოდებებს და სპეციალურად განწყობის შექმნას, რასაც დაემატა სხვათა შორის უკვე კონკრეტული განცხადებები, კონკრეტულ განცხადებებზეა საუბარი, რომ იქ რაღაცა დროშების დარიგება. ოღონდ აქ აუცილებლად მინდა აღვნიშნო, უკვე დროშების დარიგებაზე, გულშემატკივრობაზე, სოლიდარობაზე არ არის საუბარი აქ. Აქ არის საუბარი, რომ კონკრეტული პოლიტიკური ორგანიზაცია კონკრეტულ რაღაცა აქტს ხელმძღვანელობს, ანუ აორგანიზებს. Magram, როდესაც ჩვენ ამ პოლიტიკური ორგანიზაციის და იმ პიროვნებების, ვინც ეს აქტი უნდა და ზოგადად ეს რაღაცა შოუ და წარმოდგენა უნდა დადგას, მათ ბეკგრაუნდს როდესაც გადავხედავთ, მივხვდებით, რომ ეს ადამიანები ყოველთვის, როდესაც საუბრობდნენ რაღაცა ეგრეთ წოდებული რაღაც შეფუთული ანტისაუკუპაციო ლოზუნგებით გამოდიოდნენ და რაღაცა კონკრეტულ ღონისძიებას ფუთავდნენ, ამის მისი გაგრძელება იყო სხვა რამ. Realurat, ძალიან ბევრჯერ პროვოკაცია მოაწყვეს ამ ადამიანებმა, რომელ პროვოკაციასაც სერიოზული შეგვიძლია ვთქვათ, ჯანჯღარი მოყვა სახელმწიფო ბექგრაუნდებზე. აქედან გამომდინარე, უყურეთ როგორი ინფორმაციები ვრცელდება და დამოკიდებულება მათი როგორია და სხვათა შორის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა დღეს ხო თქვა, რომ ესო სირცხვილიაო, როგორო ხმამაღლა ლანძღვაგინება, ანუ ლანძღვაგინება, როდესაც შენ დეკლარირებულად საუბრობ იმას, რომ იქ აუცილებლად მიდიხარ სალანძღავად, საგინებლად და ну ამავდროულად საქომაგოდ, იქ არის დიდი ალბათობა იმის, რომ ჩვეულებრივად მოაწყო პროვოკაცია, რაც ხელგეწიფება, რაც გიკეთებია ყოველთვის, ხო? აქედან გამომდინარე, როგორც ხდება ხოლმე, დახვედრა, კვერცხების როლა, ქვების როლა, შეძახილები, რაღაც საგნების რაღაცა ჩვენება, ჟესტების ჩვენება, ასე შემდეგ, არის დიდი ალბათობა, რომ ეს ადამიანები აპირებენ ამ ყველაფერს და უყურეთ ძალიან საინტერესო მომენტია ეს ლოკაცია, სადაც ხდება სტადიონი. Stadionze ar დაგვაუწყდეს რომ თითეული ჩვენგანიც რომ ვიყოთ გარემოა ისეთი რომ შესაძლებელია ავტომატურად აღმოჩნდეთ ეგრეთ წოდებულ რაღაცა გაუთვითცნობიერებელ რაღაც უკაცრავად ამ სიტყვაზე ზედა ხორაში უმართავ პროცესებში დიახ უმართავ პროცესებში თითეული ჩვენგანიც შეიძლება აღმოჩნდეთ და აქედან ცდილობენ ორი კურდღლის დაჭერას თუ კი ძალოვანი უწყებები თქვათ მათ გაანეიტრალებენ კონკრეტულ პიროვნებებს და აქ მოხდება იდენტიფიცირება ამის სიტყვიდან რომ აი ხედავთ საოკუპაციო ანტისაოკუპაციო აი პუტინი რომ გავლანძღეთ ჩვენ და ზოგადად რაღაც სოლიდარობა გამოუცხადეთ უკრაინას აი ამისთვის ჩვენ ხელისუფლება აქვს ჯის და თუ კი მოხდება უმართავი პროცესები იტყვიან აჰა ხო ხედავთ ხელისუფლებას ისიც კი არ შეუძლია პროცესები მართოს ორივე მხრიდან ცდილობენ რომ რამენერად ეს პროცესები აი ასეთი სცენარები და ეს ფილმი მოკლედ ესე რომ ვთქვათ ნანახი გვაქვს უკვე ხო რომ ისინი აი ერთ შემთხვევაში ან ერთ სიტყვიან მეორე შემთხვევაში მეორე სიტყვიან აი თქვენ როგორ ფიქრობთ როგორ უნდა იმოქმედოს ამ შემთხვევაში სახელმწიფომ ხელისუფლებამ და რაზე არის გათვლილი მათი კონკრეტული მიზანმიმართული აქტივობები, რასაც აანონსებენ და მათ შორის ბევრი პოსტი მიუძღვნეს ბოლო პერიოდში იყო კონკრეტული პოლიტიკური პარტიების, განულებული პოლიტიკური პარტიების, მაგრამ მაინც ამ შემთხვევაში ევროპულ საქართველოს გულისხმობ. აი თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ აი ამ ყველაზე? ეხლა ჩვენ მართლა პარანოია კი არ გვჭირს და რაღაცა პროეცირებას უკეთებთ რაღაც არარსებულ თემებს და ძალიან ზეპრევენციული რაღაც განცხადებებით გამოირჩევით განსაკუთრებით დღეს. ამ ყველაფერს ჰქონდა ადგილი ჩადებული წინა დღეებში და როდესაც მე დღეს დავწერე ერთ-ერთ პოსტში, მე წინააღმდეგობა შემხვდა, რომ რატომ თვლით, რომ მოსალოდნელი პროვოკაცია ამ მატჩთან დაკავშირებით შეიძლება რუსეთის ინტერესებში შედიოდეს. მე დაუდე ერთი ელემენტარული მაგალითი. როდესაც რაგბის ფედერაციის ოფიციალურ ტვიტზე ჩნდება ამ მატჩის აფიშა უკრაინულ ენაზე, მე მაინტერესებს ამით ჩვენ რას ვაკეთებთ.
amit ჩვენ რუსებს ვამარცხებთ პოლიტიკურად, amit ჩვენ საკუთარ თავს რაღაცა პრეფერენციებს უწესებთ ჩემთვის გაუგებარს, ეს რისკენ იყო მიმართული, მაგრამ დავინახე ზუსტად ერთ საათში, დავინახე, როდესაც რუსეთის პრესა აჭრელდა ამ ფაქტის აფიშირებით. Მიხვდით, ანუ რუსეთის პრესა, რომელიც სავარაუდოდ მათი სპეცსამსახურების ან საინფორმაციო მაგნატების მეთვალყურეობის ქვეშ არის, აი ჩვენი ფედერაციების ტვიტებზეც კი ნადირობს, რამე რომ არ გამოპაროდათ და არ გამოეპაროთ კიდეც. Რა იყო ეს? Მე ამაში უკვე დავინახე პირველი სიგნალი იმისა, რომ რაღაცა შეიძლება მომზადდეს. Და ჩემში, ზურაში, საზოგადოებაში ამან გამოიწვია ძალიან ბევრი კითხვები. Იმიტომ მე გაჩნდა მათი აქტივისტების უკვე სოციალურ ქსელში დაბეჭდილი ესა თუ ის პოსტი, სადაც ელემენტარულად მობილიზაციისკენ მოუწოდებდნენ ერთმანეს და ყველაფერს შეიძლება ქონოდა საქმე კვირას და შეიძლება ქონდეს, მაინც იმედი გვაქვს, რომ ესეი არ იქნება ყველაფერთან რაგბის გარდა და სპორტის გარდა, რა. Აი ყველაფრის პოლიტიზირება, ხომ? Ყველაფრის პოლიტიზირებას და მით უმეტეს რაგბის, რომელიც ჩვენი ნომერ პირველი სპორტია, მართლა სანახაობრივი სპორტი და რაგბის, რომელსაც გააჩნია თავისი რაღაცა წესები, ხომ? Რაღაცა აი ფეხბურთის წესებისგან განსხვავებით, ჰოკეის წესებისგან, რაღაცა აი კაცობაზე და რაღაცა ელემენტარულ დაუწერელ კანონებზე აგებული ეს წესები, თავისი მესამე ტაიმით, როდესაც წააგე მოიგე, მოგწონს, მოწინააღმდეგე თუ არ მოგწონს, აუცილებლად თამაშის მერე უნდა წახვიდეთ რესტორანში და ერთმანეთის ადრეზელო დალიოთ, ხომ? Თუ ჩვენ ამ ყველაფერს უარყოფთ პოლიტიკური მიზეზების გამო, ჯობია ასეთი თამაში საერთოდ არ ჩატარდეს, თუმცა რა ჩემი გადასაწყვეტია, მაგრამ საქართველოს ქართველებს, რომლებსაც სტუმად მასპინძელი დაგვიწერია ყოველ შემთხვევაში, ხომ? Სადამდე შეიძლება მივიყვანოთ ჩვენ აი მსგავსი მიდგომა, როდესაც უკანალების ჩვენებით ჩვენ ახლა ვაშინებთ ვთქვათ რუს ჯარისკაცებს? შეიძლება მესამე ტაიმი საერთოდ არისო საჭირო, მაგრამ ბატონო სიტყვაზე ვამბობ, ჩატარდეს რეალურად. Საინტერესოა სხვათა შორის, რომ აი გარკვეულმა პროვოკაციებმა, რაც არის დაგეგმილი და რაზეც ახლა ვსაუბრობ, შეიძლება რომ უშუალოდ აი ამ თამაშსაც შეუქმნა საფრთხე და რაგბის კავშირმა გამოაქვეყნა სხვათა შორის განცხადება, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი მატჩი არის ეს უბრალოდ ქართული რაგბისთვის, იმიტომ რომ ეს არის 250-მეათე ტესტ მატჩი და აქ გამარჯვება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ 2023-ში საქართველოს ნაკრები გავიდეს მსოფლიო თასზე. შესაბამისად, ეს თვალსაზრისით ეს თუ ეს არ არის უბრალოდ ამ პროვოკაციებმა შეიძლება ერთის მხრივ ეს პოლიტიკური რაღაცა დესტაბილიზაციის მცდელობა გამოიწვიოს და მეორე მხრივ ჩაშალოს უბრალოდ ეს თამაში, რომელიც ძალიან აი ბატონო ძალიან კარგად ახსნა ზუსტად ის რაღაც თანხვედრები რა, რაღაცა აი დილეტანტურად რო შევხედოთ, უცებ აღმოჩნდება ხოლმე, რომ ნიკა მელიას პირობითად, ну კარგი, ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის ლიდერის სასიკეთოთ გამოდის ვიღაც რუსი პოლიტიკოსი და გააკეთებს განცხადებას, აი სპარინ პარტნიორივით. Მე აღმოჩნდება, რომ რომელიღაცა ჟურნალისტი გალანძღავს და იქიდან გამოდის კადიროვი, ვინმე ზოგი სახელებს დაგვარებს რომ თავი დავანებოთ და ხახნო თბილისის ბოლომდე უნდა გადაუაროთ იტყვიან. Მე უცებ აღმოჩნდება, რომ ვიღაც იტყვის, რომ მოდი ეხლა ეს მატჩი გადავაქციოთ რაღაცა პუტინის დედის გინებად უკაცრავად, იმიტომ რომ პოსტებში ეს აი პუტინის ლანძღვა გინებად გადავაქციოთ და დაუხშოთ რაღაცა ყურები ამ ადამიანებს, სპორტსმენებს, რაღაც და უცებ აი ბატონი დათოს მაგალითი, რაც მოიყვანა, მაგრამ უცებ აღმოჩნდება, რომ რუსეთს რაღაცა ძალიან დაინტერესებული ამ რაღაცა რაგბის კავშირის ტვიტებით უცებ აღმოჩნდება და ძალიან ჩვეულებრივი, თითქოს და ჩვეულებრივი მომენტებით ხდება ისე, რომ ისე ლაგდება, აი პაზლი როა, აი პაზლი როა. ისე ეწყობა ეს ყველაფერი, რომ საბოლოო ჯამში ვიღებთ პოლიტიკურ პროდუქტს. აი ამ ყველაფრისგან. და ნუ თუ ახლა ამდენი დამთხევა ხდება, მე დღეს ხათაშორის ერთი განცხადება გავაკეთე, რომ კიდე სახელს არ ვარქმეთქო. სამწუხაროდ, უკვე სამწუხაროდ არსებობს ერთი მომენტი, რომ არიან საქართველოში სამწუხაროდ ადამიანები, რომლებიც სასარგებლო იდიოტის როლს თამაშობენ სპეცსამსახურებისთვის და ტრულად განწყობილი, მინიმუმ ტრულად განწყობილი ქვეყნისთვის და მაქსიმუმ არიან ანგაჟირებული პოლიტიკური ფიგურები, რომლებიც სპეციალურად, როგორც მეხუთე კოლონა თავისი იდეით ფუნქციონირებს, ისე ფუნქციონირებენ ეს ადამიანები. ეხლა განსხვავება საზოგადოებამ მოიტანა ამ ადამიანებზეც, იმიტომ რომ აი ანტისაოკუპაციო, როგორც დაარქვეს მათ, მოძრაობას ვინ უდგას სათავეში, ხო? იყო ერთი ესეთი პიროვნება საქართველოს პოლიტიკაშიც, მათ შორის მინდია გულუა, ასეთ სახელი და გვარით, რომელმაც 2011 წელს დაარსა პარტია საქართველოში განახლებული საქართველო.
და გიგა მაქარაშვილი, რომელიც დღეს არის ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც წინა პლანზე დგას ამ ანტისაოკუპაციო მოძრაობის, უზის ბატონ მინდიას გვერდით. ჩვენი მაყურებელი ცხედავს ახლა კადრებს და მე ვთხოვ ოპერატორებს, რომ უფრო უკეთესად გვაჩვენონ ეს კადრები. Და ეს არის პრესკონფერენცია, რომელიც ტარდება 2013 წელს, სადაც მინდია გულუა საუბრობს რაღაც თავის ასე ვთქვათ, გეგმებზე, თავის პარტიულ გეგმებზე და ასე შემდეგ. გიგა მაქარაშვილი არის ადამიანი, რომელიც პრესპიკერი იყო აი ამ განახლებული საქართველოსი, აი რომელიც იყო გაცხადებულად პრორუსული პარტია. Დიდი მადლობა კადრისთვის. Რაც შეეხება კიდევ ვინ, ხო, ელენე ხოშტარია, რომელსაც გიმოგ დამთავრებული და პირდაპირ ამბობს, რომ ის რუსეთში წავიდა იმის გამო, რომ ტრის ენა ესწავლა. Ну, კიდე არიან იქ სხვადასხვა ადამიანები, მათ შორის დავამატოთ ანტისაოკუპაციო მოძრაობის ლიდერი, ხო? მე არაფერს არ ვერჩი პიროვნულად, საერთოდ არ ვიცნობ დავით ქაცარავა. დიახ, ქაცარავა უნდა მეხსენებინა. რომელზეც 3 წლის წინ თუ 4 წლის წინ ინტერნეტში გავრცელდა ინფორმაცია, რომ რუსეთის ერთ-ერთი წამყვანი ალფა ბანკის მესვეურებთან შეხვედრები ჰქონდა, რაღაც გასაიდუმლოებული რის შესახებ ჰქონდა, რას გეგმავდნენ, რა ინვესტიციებზე იყო საუბარი. ესეც ხომ საინტერესოა და ამიტომ ყველაფერსო, ნუ ახლა ნაკოფიეს თავი დავანებოთ კიდე საერთოდ პოლიცაბჭოს. რეალურად ბოლო პერიოდმა გამოაჩინა, რომ პოლიტიკაში დამთხოვების არავის არ ჯდება. არა, არა, შესაბამისად ახლა ვისაუბროთ ზუსტად მაგის. ახლა ვისაუბროთ ამ ახლა ვისაუბროთ ამ ადამიანებზე, რომლებმაც საკუთარ თავის პიარი ააგეს სწორედ აი ამ რაღაცა ანტისაოკუპაციო თემაზე, მაგრამ ნუ მათი წარსული ვერავის ვერ გამოეპარება. ერთ-ერთი მათგანის აღერ ნახეთ და ამაზე სიუჟეტებიც არის გაკეთებული პოსტივიზე მათ შორის. მეორე თავად იძახის, რომ ტრის ენა სწავლობდა მგიმოში და ასე შემდეგ. მოკლედ, რა შეგვიძლია ვთქვა ამ ადამიანებზე და მათ გეგმებზე, ხო, პოზნერის ვიზიტმაც გამოაჩინა, რომ მაგალითად წინასწარ ჰქონდათ ინფორმაცია აი იმ გიგა მაქარაშვილს და ელენე ხოშტარიას პოზნერის სრულ მარშრუტზე. საიდან ჰქონდათ, როგორ ჰქონდათ წინასწარ და ასე შემდეგ. აი გისმენთ აი ამ თემასთან დაკავშირებით. Ну, მე ოდნავ მაინც რაგბს მინდა დაუბრუნდე, თქვენ რა გონიათ, რომ ირლანდიას დავიწყებული აქვს, რომ ინგლისი არის ოკუპანტი ქვეყანა მისთვის? აი თქვენ შეგიძლიათ ერთი თამაში მაინც 6 ერის მაგალითად ირლანდია ინგლისის თამაში დამისახელოთ, სადაც მცდელობა იყოს სიტყვაზე ვამბობ ერთ-ერთი ან ინგლისში ან ირლანდიაში ამ ქვეყნების თქვათ ხიმნის შესრულების დროს რაღაცა ან პროვოკაციებს, ან მიუღებლობას, ან სტვენას. Კიდევ ერთხელ უბრუნდები კულტურას. კაი, პოლიტიკური კულტურა ჩვენ არ გაგვაჩნია, ამაზე შეიძლება ცალკე გადაცემა მიუძღვნათ. ერთი რაღაცა შემორჩენილი ჰქონდა ისევ და ისევ რაგბთან დაკავშირებული რაღაცა, აი ღირსების კულტურა, რა, სპორტის კულტურა, რომელიც ერთმა მავნებლურმა ძალამ პოლიტიკურმა, რომელმაც რასაც კი არ შეეხო, ყველაფერი გააფუჭა და ყველაფერი გააკუ უღმართა, აი ახლა უკვე მიადგა ამ რაგბის ფედერაციას, მიადგა აი ამ სპორტის ამ სახეობას და მე ახლა წარმომიდგენია წინასწარ, ხომ, რა იქნება რუსეთის ჰიმნის შესრულების დროს. ამ დროს ეს არის რაგბის ფედერაციის უბრალოდ დადგენილება, რომ მატჩი უნდა შედგებოდეს რაღაცა მომენტებისაგან, მათ შორის მოწინააღმდეგე გუნდების ასე ვთქვათ ჰიმნის შესრულებით და ყველაფერი, რასაც მე ახლა ჩამოთვალე, ხომ, ამას თქვენ ვერ შეხვდებით ცივილიზებულ სამყაროში, სადაც კიდევ ერთხელ ვამბობ, არანაკლები პრეტენზიები შეიძლება ჰქონდეთ ერთმანეთთან, მაგრამ ეს არის გამორიცხული. მე ძალიან არ მინდა, რომ საქართველომ, აი როგორ გითხრათ, აი კიდევ ერთ სახეობაში რაღაც აი თავისი თვითმყოფადობის და მენტალობის კიდევ ძალიან ბევრი ისეთი მინუსები ჩაიწეროს, რომელიც არაფრის მომტანი იქნება არც უკრაინისთვის, არც საქართველოსთვის, არც რაგბისთვის და არც სპორტისთვის. და ზურა, გადავიდეთ აბა იმ პერსონებზე, რომლებიც ახლა ანონსებენ კვლავ მორიგ ტალღას, ასე ვთქვათ, ანტისაოკუპაციო ამ პერსონების შეფასება მისგან გვერდიდან მირჩევნია, რომ შევაფასო, იმიტომ რომ მაგალითები ჩამოთვალეთ თქვენ, აქ ჩამოითვალა მაგალითები, რომელიც მეც ვიცოდი და ძალიან ბევრჯერ მაქვს აღნიშნული. ასეთი ადამიანების და ზოგადად აი ასეთი დამოკიდებულების მქონე ადამიანების, რომელთაც როგორ რაღაცა იცით, ამბიცია აქვს ზე სახელმწიფოებრივი მიდგომა ყველა საკითხთან, რომ შეიძლება და შესაძლებელია აი თუნდაც ომის მონაწილე შვილმტარი დედა, შვილმტარი მამა, მათზე მეტი პატრიოტი იყოს და ოკუპანტის მიმართ მათზე მეტად განიცდიდნენ აი დამოკიდებულებებს. აი ესეთ ადამიანებს
ძალიანებთან, აი ზოგადად ობიექტურად რომ შევაფასოთ, ყოველთვის სვავ ერთ კითხვას. როდესაც შენს გარემოცვაში, აი ეს პიროვნებები, ნაყოფია, ხოშტარია და ყველას რომ თავი დავანებოთ, თემურ ალასანიაზე არ გიჩნდება პრეტენზია. Imasat rom tavi davanebot rom Temur Alasanian mtel sakartvelos pirdapir nu ra ra sitqvebit da ra ra imiti frazebit mogixenieps kho amasat rom tavi davanebot kho realurat misi namokmedaridan gamomdinare katsi romelits iqo gaeroshi ofitsialura tsarmomadgeneli rusetis da nu akha agar moqvebi amaze 1000 statia daizera ai uqret rodesats amastan ara gaqs shen pretenzia da shen shegizlia rom ukatsravat ragatsa es antisaokupa ციო წინდებით დაამტკიცო შენი უპირატესობა რომ თურმე ყველაზე მეტად ტკივა და რაღაცა იაფასიანი დადგმებით შოუ შექმნა. ოღონდ შოუსაც რომ თავი დავანებოთ, უყურეთ რას უსვამ ხაზს, ეს რომ იყოს სუფთა, აი სუფთა ანტისაოკუპაციო ხაზის მატარებელი აქტები, ხო? Კიდე დავიჯერებ თუნდაც აი ამ პერსონებისგან რომ ნუ რა რა ვქნათ ხა შეიცვალა ეს ადამიანი შეიცვალა შეხედულებები შეიცვალა რაღაცა დამოკიდებულებები და გავიგეთ მაგრამ ყველა მაქვს რომ ლაიტმოტივად პოლიტიკა აი პოლიტიკა გაზდევს და ყველა ამ აქტის შემდეგ რომ ცდილობენ რომ ეს პოლიტიკურ ჭრილში გადაიტანონ ეს ყველაფერი ანუ რას გულისხმობ პოლიტიკურ ჭრილში როდესაც თქვათ კონკრეტული პროვოკაცია მოხდება და ამ პროვოკაციას იყენებ ორი ვარიანტით. თუ კი ეს პროვოკაცია აღიკვეთება, ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო რუსულ ორბიტაზეა გადასული და ებრძვის პატრიოტ ადამიანებს და თუ კი ვერ აღიკვეთება სახელმწიფოს მხრიდან, ესე იგი იმდენად უსუსურია რომ ჩამოშლილია ინსტიტუტები, ეს არის სპეკულაცია, პირდაპირ სპეკულაცია. პირდაპირ მიდიხარ სახელმწიფოს წინააღმდეგ ამით, შენი ქმედებებით და შენი შეფასებებით, ხომ? რეალურად ამ ადამიანების უკვე აღარავის აღარ წამს რეალური სახე ყველა მიცის ამ ადამიანების და მათი ლიდერების და მათ უკან დგომი პარტიების და ახლა მათი დამოკიდებულებაც ალბათ ასეთ აქტებთან რეალურად ის არის რომ კვლავ იქნებ შეძლონ ტემპერატურის აწევა რომ იქნებ იმაზე მეტი რა გათვლაცავთ იმაზე მეტი შეძლონ და ვთქვათ უბედურება მოუტანონ ვთქვათ გარემოცვას რომ ამით ისაუბრონ, ილაპარაკონ, თემა გააცოცხლონ, აადუღონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მოკლედ რო თქვა, უყურეთ თავიდანვე მე დღესაც მაგალითად ვერ ჟურნალისტ ვთქარ იგივე რომ მატჩი აქ არაფერ შუაში არ არის. მატჩი თავისი რაღაცა და დატვირთვით და იდეა ფიქსით არაფერ შუაში არ არის. აქ არის საუბარი ის რომ უკრაინაში აადუღებული ტემპერატურა და ძალის ცენტრი ნელ-ნელა იქნება თბილისში გადმოვიტანოთ. Imitom rom tema uquret zalyan sensitivuri ra ro qvela ar mgonia me chquat qopili adamiani dges ukrainis mimart solidaruli ar iqos ar mgonia rom ai am aktebis shemde gansakutrebulat kartveli romelsats gavlili ak abkhazeti da osetis analogebi khom ar iqos am anu khvtebit rogori emotsiuri momentia ai shen tu ak shezleb ai am emotsiuri momentis shensken gadmokachvas da amashi gasvri khelisufleba sakhamtsipo institutes patara politika sheurav ikneb rame gamuatsqo bolos განსაკუთრებით იმიტომ რომ სხვანაირად პოლიტიკურად გაკოტრებული ხარ ელექტორალურად გაკოტრებული ხარ არჩევნებს ვერ იგებ რევოლუციას ვერ აწყობ რა უნდა გააკეთო პროვოკაცია როდესაც არის არაპროგნოზირებადი გარემო ხომ გულისხმობ უკრაინა რუსეთის დაპირისპირების საკითხს და აი ამ თემის გაგრძელება არის პრინციპში ისიც რომ აი დღეს კონკრეტული დეპუტატებისგან მაგალითად სალომე სამადაშვილი ითხოვს რომ სანქციებს მიუერთდეს საქართველოს სანქციებს რომელიც დაუწესა რუსეთს ევროკავშირმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რას ნიშნავს სანქციებს მიუერთდეს საქართველოს ეს მაინტერესებს აი თქვენ როგორ ხედავთ ამას დღეს როგორ უნდა მიუერთდეს საქართველოს იმ სანქციებს რა სანქციებსაც უწესა უარი უნდა თქვა საქართველოს რუსეთიდან ხორბლის შემოტანაზე უარი უნდა თქვა საქართველოს ელექტროენერგიის შემოტანაზე, ასე ვთქვა, რუსეთიდან ნავთობპროდუქტების შემოტანაზე, ანუ საწვავის. უარი უნდა თქვა რუსეთიდან, რაც კი ჩვენ ქვეყნებს შორის ტვირთ ბრუნვის უდიდესი ნაწილია, ხო? $1,700,000,000 ტვირთ ბრუნვა გვაქვს ჩვენ რუსეთთან. აქედან მონოპოლისტია რუსეთი, ფაქტიურად მონოპოლისტი ხორბალზე, ელექტროენერგიაზე, ნავთობპროდუქტებზე. ჩვენ თვითონ
uavi unde utcat albat ai am producții și motanaze, ogont amit chuen ruset uavnept tu sakartvelos, amaze khomar pikro, SFT da meore, Samadashvili axene, khodata. Samadashvili dghes una qopiliqo Evropashi, Samadashvili, Bejashvili, Vashadze kide viratsa. Zalen zainteresovan. Imistvis rom ai rezolyutsiaze kho tsudat khadebian am sitqvaze, kho da akankaleben, ogont ragatsa iseti da chaitseros da ragat. Dres Europarlamentma miigo rezoluția Ucrainastan dakavshirebit da opozițiuri deputatebis bi una dastrebodnen amas chuengan ra da kheli una moeceerat magam ik sadats aravin arekitxeboda amtsuna chasuliqnen 2008 წლის სექტემბერში da im rezoluțiaze kheli avna moeceerat ik chavidnen da moaceres da ik sadats mati ase vtkvat mkhardaqira una gamouvleniliqo rogot sakartvelos opozitsiuri spektris ukrainis mkhardasaqirat khom ikini isini gana ar moaceres kheli ats chavidnen ar chatvales saqiro da ai ai am urmagi standardebis mkhone mavneblebis ragatsa ai logikaze mat mokmedebebis kcelata kodekze saubari zalian znelia tan qvelaze martivad ro vtkvat rodesats or kveqanashoris ekonomikur urtiertobebze saubrot kho ak realurat ratom pikroben es adamianebi an darzmnebuli var ase ar pikroben ubralo da ase tsarmoachenen rom tavrobebi tan khvtebian imaze rom iwaqren itoro chven ცხოვრობთ, ნუ ესეა გეოგრაფიულად, ყველაზე დიდი სახელმწიფო ჩვენი მოსაზღვრე არის რუსეთი და შესაბამისად ქართველი გლეხი ვაჭრობს რუსთან, რუსი ყიდულობს ქართულს, ქართველები ყიდულობენ რუსულ პროდუქციას და ასე შემდეგ. ხო, ანუ ეს ადამიანებს შორის არის რეალურად ურთიერთობა ეკონომიკური ამ შემთხვევაში. უერტო ვიკოს ადგილზე არ ვარ გეოგრაფიულად და რაღაც თავრობებს შორის და ამერიკა მეზობლად, ნუ არ ვიცი. Საკმაოდ გუშინ პრინციპში ვცდილობდი რომ მომესმინა ხასუსო რომ ვცდილობდი რომ მომესმინა ოპოზიციური არხების კონკრეტული სიუჟეტებისთვის გადაცემებისთვის და ასე შემდეგ და მაქსიმალურად დღის წესრიგში ჰქონდათ გამოტანილი ეს ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგი არის ესეთი რომ ისინი რატომღაც ანალოგს ხედავენ უკრაინის მაგალითს და პარალელებს ავლებენ საქართველოს 2008 წლის ქმედებებთან საკმაოდ საინტერესო ფაქტია ეს, იმიტომ რომ ისინი ფაქტობრივად ცდილობენ იმის გადაფარვას, რაც რეალურად მოხდა, ხო? Და კითხვას თავენ არასწორად. დავიწყოთ ისინი სვამენ კითხვას, რომ აი ხო გამოჩნდა ეხა რომ ომი ჩვენ არ დაგვიწყე, მაგრამ რეალურად კითხვას ასე არ სვამს არავინ. თავარი კითხვა არის ის, თუ რატომ ვერ ავირიდეთ ომი ჩვენ? რა თქმა უნდა. რომელიც ამ შემთხვევაში ფაქტია, რომ შეძლო უკრაინა. ანუ ომის არიდებაზე, უყურეთ ნუ ორი მიმდინარეობა, უყურეთ აი ამ აიცი აზრის მუსირების ერთს რომ შევხედოთ ასე რომ უკაცრავად აი ნარატივჩიკები რო ვთქვა ეს პოლიტიკური ანგაჟირებული ტიპები ერთი არის ნარატივის ხაზით მიდის და მეორე არის ძალიან დილეტანტური დამოკიდებულება და დარწმუნებული ვარ არც თქვა ჩემი მეგობრები არიან ადამიანები რომლებიც თქვა მისმენს არ გულისხმობ და მათ პირადად არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას უბრალოდ ერთად ეს ვამბობ დილეტანტური დამოკიდებულება რომ აი ქართული ანდაზარვა შენი არ იცოდეს სხვისი არ გესმო აი აი ეს ამ პრინციპით მისდა რომ ებრაული წევლა ხო არ ვიცი შეიძლება წარმომავლობა მეშლება მაპატიეთ მაგრამ ქართველი ებრაელების წევლა ხო არა პრინციპი იმიტომ რომ ნუ ხა წარმომავლობაზე მაპატიეთ ამ ანდაზი მაგრამ აი ზუსტად დამოკიდებულება ეს დამოკიდებულება უყურეთ ვიღებთ საკითხს და ამ საკითხს უყურებთ ემოციურად უყურებთ ძალიან სუბიექტურად შეხედავთ და ტელევიზიას თქვათ და მედია პროპაგანდიდან გამომდინარე ვიღებთ და სიუჟეტები და ოღონდ ამის იქით რა მოხდა, როგორ მოხდა, რა ფაქტი იყო, როგორ შეაფასა, ვინ აფასებს, სტატისტიკა, მონაცემები, ამას არავინ არ კითხულობს და ნუ ეხლა ძალიან ფილოსოფიაში რო არ გადავიდე, უყურეთ როგორი საკითხია. ერთი ნარატივით რომ მიდის, რომ რაზე ვედავებით მიხეილ სააკაშვილს ხახნო? აი, რაზე უჩივით მიხეილ სააკაშვილს, ხო? ანუ პუტინი აგზელებს იგივეს და მაშინ აბა ზელენსკი რატომ ვერ აირიდა ამ ქვეყნების ოკუპაცია? ვერ აირიდა რა პრინციპი იგივეა, ხო? აღიარება უკაცრავად. Ნუ მე ოკუპაციას დავარქვე, იმიტომ რომ დღე-დღეზე ოკუპირებული დაერქმევა ამას, ხო? რეალურად რომ შევაფასო. ეს არის ნარატივი, რომელი ნარატივით იწება და ეხლა შლიან ამას, რომ აი, ნუ აბა ჰა, რაზე ვედავებოდით ამ კაცს? იგივე გაუკეთა ზელენსკის უკრაინას. Და მეორე, აი დილეტანტური დამოკიდებულება. ხახნო ნუ ვდაობთ რა წარსულზე, რა ძალიან გთხოვთ რა. აი სუფთა დილეტანტური დამოკიდებულება, იმიტომ რომ ნუ ვდაობთ, ხედავთ, ანუ რუსეთი ერთნაირად მოქმედებს ყველგან.
mai ciciuies, mai zgâc etebda, ama mas aseti mada acto imito. Echla ucure, mai eses tu axs naamis, ho, eses diletante bistuisunda axs na zadamiane biromle bici. Ararian, chachedule, aset sa kit khepsi, da outsile beliarom imito amr mazriar axcha. Narate usuint smichoiba, ho, cotans ise muabaus, cu saita sunda dar ogor sunda, sa cu tarim tamsnar. Akidan gamam dinare, ise sazoga dobis, natsili romelit picrops rom, ayak aris kitxis nishnebi, ra tundat sa kashule shemtxosh. Sa kit khip irweli. Rahteba, Oriatas Ruatlis, Sakartulosda, Oriatas Ozda Oritlis, Ucraina Shoris. Mihail Sakashus, Atasobit Pakti Arsebops, Rom Hvela, Dasauleli Partneri Aptilebda, Gansak Utrebulat, Mihail Sakashus, Romiho Sakartulo Ruseti Omis Zvarze. Iulisis Bolos, Mihail Sakashul, Italia și Zandebuda, Suata Shoris, Zelenski Dangaskovit, Zelenski, Uban Uban Dadioda, Sam Hedro Lokatsievzeda, Tauis Jaris Katsepsudeboda. Da, imis magier. Imis magier rom mas es qvelaperi ragatsa naklebi emotsii da upro pragmatulad ganesazgura ori dghe iset ganxadebebs aketebda maxsendeba es qvelaperi imito ro me magalitad asakit patara viqav imashi da upros taobis upros megobrebs ro vekitkhebode kargio gjer metki aviget skinvali khakhno nakhet ra ganxadeba 30 metki shezlo amkatsma da qvela meuneboda nu kha შენო თუ არ გესმისო დაჯექიო და ცოტა სხვა რაღაცებს შეხედე რა რა აიღო ეს ტყუილი აფიორა ორ დღეში გამოვლინდა ეს და როგორც კი დასრულდა ეს აი შემდეგ შეყარა ევროპამ სოფლიო რომ აი ხედავთ რა მოხდა ხედავთ რა გააკეთა რუსეთმა და რა ხდება ამას გარგადის პერიოდი და ევროსაბჭო იღებს რეზოლუციას სადაც შავი თეთრზე წერია და ეს აი ყველა იმ ადამიანმა მინდა რომ გაიგოს ეს რეზოლუცია არ არის კონკრეტულად მოგონილი ვინმესი და არ არის რაღაცა ჩვენში მოხარშული რომ შესაძლებელი იყო ეს გაეკეთებინა და სადღაც ერთი ტექსტი გაა ევროსაბჭოს რეზოლუცია რომელსაც მხარი დაუჭირა ნაციონალურმა მოძრაობამ მიხეილ სააკაშვილის ხელმძღვანელობით აქ არის ორი პუნქტი მაგრამ ერთზე გავაკეთებ განსაკუთრებულ აქცენტს სადაც პირდაპირ არის დაწერილი რომ საქართველოს შევიდა ცხინვაში და საქართველომ დაიწყო საქართველომ დაიწყო აი ამაზე მოაწერა ხელი მიხეილ სააკაშვილმა. საომარი მოქმედებები. საომარი მოქმედებები ამას გულისხმობ და მეორე ძალიან ცუდი პუნქტი რომ რუსეთთან ერთად საქართველოს ომის დანაშაულებებში, ძიმე დანაშაულებებში ედება ბრალი. ბევრი დრო რო არ წავართო ახლა უკრაინის ვარიანტს ვიტყვი და ბატონმა დავითმა გააგზავნოს ბევრად ჩემზე კომპეტენტურია ასაკითად სხვათა შორის მას უფრო მეტი შემხებლობა ქონია ასეთ ფაქტებთან და უკრაინის 2022 წელს რა ხდება? Zelenski თვეებია უკვე მთელი მსოფლიო შეყარა მაგრამ პროვოკაციას არ წამოეგო და ზელენსკის ნაირი პრეზიდენტი ახლა მე ვსაუბრობ მის ქმედებებიდან გამომდინარე ასეთ მოღალატეობრივ რეზოლუციას ხელს არ მოაწერს გასაგებია მცირე დრო დაგვრჩა და დავით 22 წლის მოვლენებს დაუბრუნდები მე და აი ეს პარალელი მინდა გავავლო ახლა კიევში და თბილისში მეხუთე კოლონა რასაკეთებს დღეს რა ჩვენთან მეხუთე კოლონა აქციისთვის ემზადება ჯერ სტადიონზე და მე უკვე დაანონსებული 5 მარტის რაღაც 17 საათზე რაღაც დემონსტრაცია უნდა მოვიგი მოვაწყონ მაგრამ რასაკეთებს მეხუთე კოლონა ახლა კიევში ამას ძალიან საინტერესო პარალელები აქვს ჩვენ მოვლენებთან რა იმიტომ რომ როდესაც დასავლეთი ჩვენ შეგვიძლია ვაკრიტიკოთ დასავლეთი არ ვაკრიტიკოთ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენს და კიევის ოფიციალური თვლის დასავლეთს ევროკავშირის თავის სტრატეგიულ პარტნიორად და როდესაც დიპლომატიური არხებით გერმანიიდან ზელენსკისთან მოდის შემოთავაზება რომ იქნებ ამ ეტაპზე ხომ სისხლის ზღვას გენოფონდის განადგურებას თავი აავიდო და ბუფერული ზონებიდან იმ ლუგანსკის და დონეცკის ბუფერული ზონებიდან იქ ჩარჩენილი ხო უკრაინის შეიარაღებული ძალების ნაწილები გამოიყვანო მშვიდობიანად რათა ამ ეტაპზე აცდე შენ ამ სისხლის ზღვას იმიტომ ევროპა არ არის ახლა აი ამ ეტაპზე ამ ფართომასშტაბიან ომში ასე ვთქვათ დაინტერესებული მხარე რასაკეთებს მეხუთე კოლონა რასაკეთებს პროუსული პარტიები პოლიტიკური კიევში კი ბატონო აკეთებენ რას გამოდიან მრავალათასიანი მიტინგით და სთხოვენ ზელენსკის რომ გამოიჩინოს ეს პატრიოტიზმი და ფაქტიურად გახსნას ცეცხლი რათა იმ შემთხვევაში თუ სისხლი დაიღვება ბევრი ზელენსკი და დაადანაშაულონ ამ გენოფონდის ამოწყვეტაში და თუ არა მაშინ მოღალატედ გამოაცხადონ და დაიწყონ მისი იმპიჩმენტი საკითხის სასწრაფო წამოჭრა აი ეს არის ძირითადი ასე ვთქვათ მათი სხვაობა კი არა განსხვავება კი არა ერთიანობა თბილისსა და კიევში ლოკაცია განსხვავებული თორე იდეოლოგია და მოქმედების
Strategie. Ca să gândim. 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 Ca să gând